მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი ყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ასე თემაზე. დედები და შვილები. დღევანდელი ჩვენი გაშლა, საჯარო გაშლა, შეეხება დედისა და შვილის ურთიერთობაზე. აქ შემოვიდა რამდენიმე შეკითხვა, რომ აინტერესებთ ქალბატონებს თავიანთი შვილის მომავალი. ანუ ვერ დგება მათ შორის რაღაც ურთიერთ თანხმობა, ურთიერთ შეთანხმება, გაგება არ არის შვილსა და დედას შორის და ეს ძალიან აფიქრებთ მშობლებს. მოდით ვნახოთ აბა რა პასუხი აქვს თქვენთვის ტაროს აი ამ საკითხთან დაკავშირებით. როცა შვილი არ გიგდებთ ყურს, როცა თქვენ ესაუბრებით და თქვენი შვილი მაინც თავისი გზით მიდის, თითქოს თქვენი სიტყვები ამას არ ესმის და არ უნდა რომ გაიგოს, თქვენი აზრები მისთვის მიუღებელია, არადა თქვენ ინტუიციურად, მშობლის ინტუიციით გრძნობთ, რომ თქვენი შვილი რაღაც აი სწორ გზაზე არ დგას. მოდით ვნახოთ აბა. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მშობლებო, ვისაც გაინტერესებთ თუ რა ინფორმაცია იქნება ტაროდან თქვენთვის, როცა ისეთი შვილი ყავთ, რომელიც ყურს არ გიგდებთ და თქვენი ინტუიციაც რაღაც კარგს არ გკარნახობთ. აბა ვნახოთ. ტარო Wi-Fi-ის პრინციპით მუშაობს, შეიძლება ვიღაც კონკრეტული ადამიანის ინფორმაცია მომაწოდოს, შეიძლება თქვენი ხოთ ის კონკრეტული ადამიანი და დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მის მინეთ. ამოვარდა რაღაცა ესეთი სიტუაცია. თქვენი მდგომარეობა, თქვენ ცდილობთ, რომ თქვენი შვილი გადაარჩინოთ, ასე ვთქვათ, რაღატომღაც აი ესეთი ღელვაში ხართ, სულიერი მღელვარებაში ხართ მოცული, წინააღმდეგობების წინაშე ხართ და იბრძვით, რომ რაღაცნაირად ეს თქვენი შვილი წამოიყვანოთ თქვენს აზრზე, რომ თქვენ ფიქრობთ, რომ რაღაც ის ვერ მიდის რაღაც ისეთ სწორგზაზე, როგორიც თქვენ გინდათ, რომ იყოს. აბა ვნახოთ, გზა, რომელსაც ხედავს ტარო, თქვენი შვილი რა გზაზე დგას? აბა ვნახოთ, რა გზაზე დგას თქვენი შვილი? ტამოვიდა არკანი, დაბნეული, გზიდან აცდენილი შვილი, ასე ვთქვათ, თქვენი შვილი გზიდან ასტენილი, არეული გონება, არეული აზრები მის ტვინში, არაფერი არ გამოსდის, რასაც გადადგავს ნაბიჯებს წინ, ისევ წარუმატებლობა აქვს. ანდა ვთქვათ, თუ მიაღწევს რაღაცა წარმატებას, იცით, ხანმოკლე იქნება ის წარმატება. მოგეთ, როგორც აი თითქოს მთვარეც კი მოქმედებს, იცით, მთვარე. აი ხო იცით, ადამიანები, როცა ემოციური ადამიანია, მასზე მოქმედებს პლანეტების განლაგებაც. აი ეს თქვენი შვილი თითქოს აი ასეთნაირად ამოდის. არ გიგდებთ ყურს, არ აინტერესებს. შეიძლება ყურსასმენებიც კი გაიგეთოს, როცა თქვენ რაღაცას ესაუბრებით და რაღაცას გინდათ რომ შეაგონოთ. ის უტიფრად მაინც ყურსასმენების მიღმა ამყოფებს თავის თავს და არ გიგდებთ ყურს. თავისი სამყარო აქვს, თავისი. მოდით ვნახოთ, რა სამყაროა ეს? თქვენი შვილის სამყარო გვაინტერესებს. რა სამყაროა ეს? თქვენი შვილი, რომელიც ფიქრობს მეორე ნახევარზე, სავარაუდოდ მას ყავს შეყვარებული, ან ასე ვთქვათ, ბოიფრენდი, და ნახოთ მისი მონდომება. ყველაფერს ცდილობს, რომ ეს მისი ბოიფრენდი იყოს მის გვერდით, არის წვალება, ფიქრი ამის ირგვლივ და მისი ეხლანდელი საფიქრალი არის ეს, როგორ შეინარჩუნოს ეს ეგრეთ წოდებული ბოიფრენდი. სავარაუდოდ მას ინტიმი ჰქონდა უკვე მასთან. აბა ვნახოთ, ინტიმის საკითხი თქვენ შვილსა და ნუ გოგონაზე მაქვს საუბარი, გოგონასა და თავის ბოიფრენდ შორის. აქ ჩანს ამ მისი შეყვარებულის, ასე ვთქვათ, გამარჯვება თქვენ შვილზე. მე მგონი ხვდებით, რასაც ვამბობ. და ვნახოთ აბა პერსპექტივა ამ ურთიერთობის თქვენი შვილის თავის აი ამ შეყვარებულ, ასე ვთქვათ, ბოიფრენდთან ერთად. ამოდის აი ესე.
რატკომუნდა დასრულება და ეჭვი არც მეპარებოდა რომ ესე იქნება. გოგო რომელიც ადვილად იძლევა თავის სხეულს, მაპატიეთ, მაგრამ არ ჩამითვალოთ ახლა ეს რაღაცა ჩამორჩენილობაში, შეიძლება მიღებულია ვიღაცისთვის აი ესეთი წინასწარ დაწოლა და წინასწარ ინტიმი, მაგრამ ერთი რაღაცა, აი დაუწერელი კანონი, ხალხო, ქალებო, გოგონებო, შეიგნეთ რომ კაცს, რომელსაც ადვილად დაუწება ქალი, ამ ქალის მიმართ იმ კონკრეტულ კაცს უკვე შთაბეჭდილება უფუჭდება. გესმით? იმიტომ რომ ის ფიქრობს რაღაცნაირად, რომ მე თუ ასე ადვილად დამიწვა, ის სხვასაც ადვილად დაუწება, გესმის? იმ სხვას რო დაუწო, კიდევ სხვასაც დაუწება. და ამიტომ იცით რა არის, რაღაც მამაკაცური თავმოყარეობა მაინც არის შემორჩენილი. და მინდა გითხრათ, რომ ასეთ ურთიერთობაში გოგონა ყოველთვის დამარცხებული გამოდის. მამაკაცი სარგებლობს იმ როიტყვენაც ეს ნადავლით, ერთხელ არის, ორჯერ არის, მოკლედ ცხოვრობს მასთან. იქ მაყოფილებს თავის ჯინს, მაგრამ როგორც ასეთი საცოლეთ ასეთი გოგონები არ მოჰყავთ. ეს გოგონა უკვე მის თვალში იძენს როგორც საყვარლის სტატუსს. ეს გოგონა არის მის თვალში უკვე როგორც საყვარელი, გამრთობი, განმოხტველი, ფიზიოლოგიური რაღაცა საგანი. გესმით? აი ასე მე ასე ვფიქრობ და ასე არის, იმიტომ რომ უმრავლეს შემთხვევაში აი ასე ხდება. მამაკაცები, რომლებიც ქალს გოგონას გაიხდიან ცხოვრებაში როგორც საყვარლის სტატუსით, იშვიათ შემთხვევაში რომ ის მოიყვანონ ცოლად. Ну ту ехла მშობლებმა არ დააძალეს, მშობლები თუ არ ჩაერივნენ და ისა და ესა. მაგრამ ამ შემთხვევაშიც შეიძლება შედეგი არ გამოიღოს ამ ჩარევა. შეიძლება ამ ბიჭმა თქვას, რომ ჩემამდე უკვე იყო სხვასთან და მე რას მთხოვთ? გესმით? რაღაც ხო არის ესეთი უამრავი შემთხვევა არის. მოკლედ, დედებო, ეხლა ვიზელს რეზონირდა ეხლა ეს ინფორმაცია. თქვენი შვილი აქ გამოჩნდა უკვე, რომ არის მთლიანად უკვე მის მფლობელობაში, ასე ვთქვათ, მაგრამ პერსპექტივა არ ჩანს ამ ურთიერთობის, როგორც დაოჯახება, ოჯახის შექმნა და ასე შემდეგ. აი ესეთი ვარიანტი გამოჩნდა რაღაც აი ამ ურთიერთობაში. მოდით ვნახოთ აბა. ეს შეიძლება უკვე მოხდა, მაგრამ შეიძლება მოხდება. შეიძლება ესეც იყოს. აბა ვნახოთ თქვენი ინტუიცია, რას გკარნახობთ თქვენი ინტუიცია ამ სიტუაციასთან დაკავშირებით. თქვენი ინტუიცია არის ასეთი, რომ პიროვნება, ვიზედაც ფიქრობს თქვენი შვილი, აქვს დასახული მიზნად ის, რაზედაც ვისაუბრე და თქვენ არცდებით, როგორც მშობლის ინტუიციიდან გამომდინარე. აბა ვნახოთ აი თქვენ კონკრეტულ თქვენს შემთხვევაში. ესე იგი, აქ ჩვენ ვისაუბრეთ მოსალოდნელ სიტუაციაზე. მოსალოდნელი სიტუაცია, როგორც შეიძლება განვითარდეს მოვლენა, თუ თქვენ არ შეაჩერებთ ამ სიტუაციას. მაგრამ იცით რა არის? თუ გოგონა დაჟინებით მიდის ამ გზით, თქვენ ვერაფერს ვერ გახდებით. ვერაფერს ვერ გახდებით. მაშინ უნდა გადასახლდეთ სხვა ქვეყანაში, სხვა ქალაქში, მაგრამ ხო გეუბნებით, შეიძლება იქაც გააგრძელოს გოგონამ, იმიტომ რომ ეს არის ახალგაზრდა ორგანიზმი, რომელიც ითხოვს ალერს, სითბოს მამაკაცის ურთიერთობას. მაშინ უნდა დაქორწინდეს, მაგრამ დაქორწინება ეხლა როგორ რაღაცაა, იცი? თუ არ შეუყვარდა, როგორ უნდა დაქორწინდეს ის? ეს ხომ არ არის მუსულმანური ქვეყანა, რომ იძულებული გახადო გოგონა რაღაც სრულწლოვანი გახდეს და გაათხოვოთ, ხო? ეხლა არის უფრო თანამედროვე მიდგომა, ასე ვთქვათ, ამ საკითხთან, რომ უნდა შეუყვარდეთ და მხოლოდ ამ შეყვარების მერე მოხდება დაოჯახება. მაგრამ ვაი რომ აი ასეთი შეყვარებით სარგებლობენ საწინააღმდეგო სქესის წარმომადგენლები, ამ შემთხვევაში მამაკაცებს მაქვს საუბარი, სარგებლობენ გოგონას აი ამ სუფთა გრძნობებით და იყენებენ აი ამ შესანიშნავ მათვის შესანიშნავ სიტუაციას, რომელიც იქმნება მათ და ასე ვთქვათ, სასიკეთოთ, ასე ვთქვათ, სასარგებლოთ. ხო, ნახოთ ახლა თქვენს შემთხვევაში გოგონა, თქვენი შვილი, თქვენი ქალიშვილი, რომელიც ფიქრობს
ვაჟზე. Ესე იგი, აქ გამოჩნდა ესეთი განვითარება, ესეთი მოვლენები, შეიძლება ასეთი მოვლენა მოხდეს. გოგონა ფიქრობს ამ ბიჭზე დაოჯახებას, მაგრამ ბიჭი სარგებლობს ამ გოგონას გრძნობებით, ხო? ხელახლა აღარ დავიწყებ ამის მოყოლას, შეგიძლიათ გადაახვიოთ და მოუსმინოთ. Ეხლა ვნახოთ, თქვენი ფიქრები აბსოლუტურად სწორია, აბსოლუტურად მართალი ბრძანდებით, თქვენი ინტუიციაც მართალია და ვნახოთ ეხლა თქვენი მიდგომა, რას გირჩევთ ტარო თქვენ? რას გირჩევთ ტარო? Ну, აქ ამოდის კოშკი. Ну, ესე იგი, შეიძლება ითქვას, რომ ლამის ტვინი აგეხადოთ ნერვიულობით, როგორ მოიქცეთ, როგორ გადაარჩინოთ თქვენი შვილი, როგორ მოიქცეთ. Მაგრამ კიდევ გეუბნებით, რომ ეს არის სამყაროს დაუწერელი, რო იყვნენ, ასე ვთქვათ, განსაცდელი თქვენი შვილისთვის, გაკვეთილი, რომ ის რაც არ უნდა თქვენ წინ აღუდგეთ, ის მაინც უტიფრად, მაინც მიდის იმ გზით, როგორც სხეულს მიყავს, გესმით, სხეულს მიყავს ეს ბავშვი, ეს გოგონა, თავის სხეულ, თავის სურვილებს. აქ შეიძლება ვთქვათ, რომ ვერ მართავს გოგონა არა სათანადო თავისი მენტალური განვითარებით, ვერ მართავს ის თავის ვნებებს, თავის სურვილებს და ამ შემთხვევაში უკვე ჰორმონები იმარჯვებენ. ჰორმონები, რომელსაც მოყავთ ეს გოგონა მოძრაობაში, ჰორმონები, რომლებიც ხშირ შემთხვევაში უყავენ ადამიანს, როგორც მამაკაცებს, ასევე ქალბატონებს. ვნახოთ ამ შემთხვევაში რა შანსი გაქვთ, როგორ ხედავს პერსპექტივას ტარო ამ შემთხვევაში გოგონას გადარჩენის პერსპექტივას, როგორ ხედავს? იცით რა არის, შეიძლება ძალის ხმევით, რაღაცა დიდი ძალის ხმევით, ну არის რაღაცა პერსპექტივა, რომ თქვენ ეს ურთიერთობა რაღაცნაირად დაარღვიოთ, ну რაღაცა მცირე შანსი, მაგრამ მაინც არის რაღაცა შანსი, რომ რაღაცნაირად სხვა მიმართულებით რომ წაიყვანოთ თქვენი გოგონას აზრები. თავარია ამ გოგონამ შეიცვალოს კურსი და ის აცდება აი ამ სიტუაციას. ვნახოთ პერსპექტივა კურსის შეცვლის, გოგონას თქვენი შვილის კურსის შეცვლის. Ну, რა ვქნა, ისეთი ინფორმაცია ამოდის შემოკარგო. ეხლა ხედავს თქვენ შვილს ძალიან ისე დათრგუნულს, ძალიან ფიქრიანს. რა ვქნა. Модит нахოთ ეხლა აი, იქნებ მეწავიყვანო რაღაცა სხვა მიმართულებით და ისეთი პროგრამა შევადგინო, რომ ვთქვათ, გადავარჩინოთ გოგონა. აბა ვნახოთ. მშობლის ინტუიციით ყველაფერი მიდის ისე, რომ მშობელს ეს არ უნდა და არც გოგონას არ აწყობს ეს სიტუაცია. აბა ვნახოთ სიტუაცია, სამი კარტი. რას გეუბნებათ სამი კარტი? როგორ განვითარდება სიტუაცია? აი აქ ჩანს საყვარელი, მამაკაცის საყვარლის სტატუსით, თამაში ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით და დიდი მონდომებით, სხვათაშორის დიდი მონდომებით, ძალიან იცის, რომ თავის ხელშია გახვეული, ასე ვთქვათ, მსხვერპლი და ამას დიდი მონდომებით ბოლომდე მიყავს ეს საქმე. ვნახოთ, როგორ მიიყვანს პერსპექტივა ამ საქმის ბოლომდე მიყვანის. დაჟინებით ამ ურთიერთობის უკან დგას გარყვნილება, ხორციელი გარყვნილება და ეს ძალები, ეს ნეგატიური ძალები მთელი სიძლიერით მუშაობენ აი ამ ურთიერთობაში. მე მგონი ხვდებით, ყველაფერი საითაც მიდის. იცით რა არის ეს ინფორმაცია? მე ახლა გარანტიას ვერ გაძლევთ, რომ ყველა მშობელზე და ყველა შვილზე ასრულდება და რეზონირდება, მაგრამ ზოგადად აი ასეთი განვითარება ექნება აი ამ ურთიერთობას, რასაც თქვენ აფიქსირებთ თქვენ შვილსა და ვიღაცას შორის. თქვენი ინტუიციაც ძალიან კარგად
სწორად გკარნახობთ მოსალოდნელი მოვლენების განვითარების შესახებ. Მოკლედ, აი ასეთი იყო ჩემო კარგებო ინფორმაცია, მშობლებო, დედებო, მამებო, გაუფრთხილდით თქვენ შვილებს, მიაქციეთ ყურადღება. Როცა თქვენი შვილი დაჟინებით ურჩობს, როცა თქვენი შვილი დაჟინებით არ გიგდებთ ყურს, უნდა იცოდეთ, რომ ის სწორ გზაზე არ მიდის. ეს დაიმახსოვრეთ. ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა მშობლებისთვის. მშობლებისთვის, რომლებსაც თავიანთი შვილები ყურს არ უგდებენ და რომლებიც შეიძლება ვთქვათ თავისი გზით აცდენილები არიან გზიდან აცდენილები არიან. ანუ ესე იგი, ეს ვიდეო ჩაიწერება აი ასეთი სათაურით. ტაროს გაშლა მშობლებისთვის. როცა შვილი არ გიჯერებთ, როცა შვილი გზიდან არის აცდენილი. აი ასეთნაირად. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ჩემო კარგებო. ეს ვიდეო ჩავწერე რამდენიმე ქალბატონის თხოვნით. და იმედია დაგეხმარებათ ეს ინფორმაცია. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, დაალაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს გაშლა, ვნების კვირაში ტაროს ესე იგი საპერსონალურად გაშლა არის შეჩერებული ჩემი მხრიდან და განახლდება იმ მეორე კვირას. აღდგომის შემდეგ დღეებში. მინდა მადლობა გითხრათ, ჩემო კარგებო, გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, სული, სიმშვიდე და გისურვებთ, რომ შვილებს დაეჯერებინოთ თქვენი რჩევებისთვის, რამდენადაც თქვენ უფრო მეტი გამოცდილება გაქვთ, თქვენ შვილებზე მეტი გამოცდილება გაქვთ და რომ ეს შეიგნონ შვილებმა. დედის, მშობლის ინტუიცია ყოველთვის ამართლებს და რომ შვილებმა შეიგნონ ეს. წინააღმდეგ შემთხვევაში მოუწევთ ცხოვრებაში რაღაც აი ესე წვალება, დეპრესია, ცრემლები და აცდენილი გზით სიარული. დაუგდეთ შვილებ მშობლებს ყური, დაუგდეთ. თქვენ მხოლოდ მოიგებთ აი ამ მშობლის მიმართ პატივისცემით. მშობელს რომ ყურს დაუგდებთ, ეს იგივე მშობლის პატივისცემაა. ნუ ანერვიულებთ მშობლებს. მოკლედ, აი მეტი რა შემიძლია ვთქვა, კიდე მინდა რომ რაღაცები ვთქვა, მაგრამ ძალიან გაგვიგრძელდება. Ну, ძირითადად, რაზედაც იყო საუბარი, ის მოგაწოდეთ ის ინფორმაცია, ეხლა კი დაგემშვიდობებით. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577 343. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, დამირეკეთ ამ მესიჯეთ და გავშალოთ ტარო იმ მეორე კვირას. მომავალ შეხვედრამდე ბედნიერი დღეები ქონოდეთ.